2021 წლის 25 თებერვალს სრულდება საბჭოთა ოკუპაციიდან 100 წელი. ეს დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში შესულია ერთ-ერთ ყველაზე უფრო მუნძიმეს დღეთ. ამ დღეს საქართველოს სამწლიანი რესპუბლიკის არსებობა მოისპო და საქართველო მოექცა საოკუპაციო ქვეყნის ერთ-ერთ რიგით წევრად. მიუხედავად იმისა, რომ 1921 წლის 25 თებერვალმა ძიმე დაღი დაასვა საქართველოს ისტორიაში და 25 თებერვალმა ბევრი სისხლი და ბევრი ვაება მოუტანა ქართველებს, მიუხედავად ამისა, 25 თებერვალი ეს არის ქართველი ერის გმირობის, თავდადების, რაღაც სამშობლოს განსაკუთრებული სიყვარულის გამორჩეული მაგალითებით აღსავსე. აღსანიშნავი არის 1921 წლის 16-17 თებერვალი, როდესაც იუნკერებმა საქართველოს ისტორიაში თავისი სისხლით ისეთი ასოები ჩაწერეს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ქართველი ერის ბრძოლას, შრომას და თავდადებას რაღაც განსაკუთრებულ ელფერს მატებს. ჩემო ძვირფასებო, აღსანიშნავია ის, რომ 1918 წლის 26 მაისს საქართველომ გამოაცხადა დამოუკიდებელი რესპუბლიკის შექმნა. ეს იყო რუსეთის იმპერიის 17 წლის ბატონობის შემდგომ პირველი ქართული რესპუბლიკა. 1919 წლის თებერვალში ჩატარდა მრავალპარტიული არჩევნები. მრავალპარტიულ არჩევნებში და გაიმარჯვა წამყვანმა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ, იყო სხვა პარტიებიც. ამ არჩევნების შედეგად შეიქმნა საქართველოს პირველი პარლამენტი, დამფუძნებელი კრება. აი ამ კრებაზე არჩეული იქნა 103 დეპუტატი აჭარიდან, 103 დეპუტატი სოციალ-დემოკრატიული პარტიიდან, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები იყო ასევე აჭარიდან, ადრ შერვაშიძე და ჰაიდარ აბაშიძე, და უნდა ითქვას, რომ ფაქტიურად უკვე პროგრესის სახეზე იყო. 103-მდე დადგენილება მიიღო საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ. ამ დადგენილებებს შორის გამორჩეული არის ისეთი დადგენილებები, რომლებმაც საქართველოს წარმატებას და საქართველოს საერთაშორისო ავტორიტეტს ხელი შეუწყო. სასამართლო რეფორმა ჩატარდა, განათლების რეფორმა, სამხედრო რეფორმა, მაგრამ ჩვენ დასაუბედუროთ, საქართველოს საგარეო მდგომარეობა უმძიმესი და ურთულესი იყო. სამწუხარო, საქართველოს ყველა ქვეყანასთან, მეზობელთან მოუხდა ბრძოლა, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ამ ბრძოლაში ქართველები იმარჯვებდნენ და ამ ბრძოლამ წარმოშვა და საუკუნეებს გადასცა ისეთი შესანიშნავი ქართველი მხედამთავრები, როგორიც იყო გენერალი გიორგი მაზნიაშვილი, როგორიც იყო გენერალი გიორგი კვინიტაძე, ილია ოდიშელიძე, ვახტანგ ჯინჯიხია და მრავალი სხვა. და ვაი რომ 1921 წლის 25 თებერვალმა მოსპო საქართველოს დემოკრატიული განვითარების ყოველგვარი შესაძლებლობა, ყოველგვარი ზა დაუხშო საქართველოს პროგრესისაკენ. რაც შეეხება ხარიტონ ახვლედიანის სახელმწიფო მუზეუმში შენახულია უნიკალური ექსპონატები, რომელიც სწორედ ამ პერიოდს შეეხება. განსაკუთრებით აღსანიშნავია იმ დროინდელი პრესა, განსაკუთრებით აღსანიშნავია ის ფოტოსურათები, რომელიც უნიკალურია და დღევანდელი ეს გამოფენა სწორედ ამაზე მეტყველებს. თქვენ ხედავ ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმის ფონდებში დაცულ სურათებს, სადაც არის წარმოსახული, სადაც არის წარმოჩენილი იმდროინდელი ჩვენი ქვეყნის ცხოვრება, და განსაკუთრებული ყურადღება არის გამახვილებული 1921 წლის თებერვალ-იანვარში განვითარებულ მოვლენებზე. აქ ისეთი ფოტოსურათებია, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომელიც სისხლის წარმოაჩენს, რომ თუ რა მდგომარეობა იყო იმ პერიოდში შექმნილი. აქ არის ის პიროვნებები, რომლებიც აჭარის ისტორიაში და სრულია საქართველოს ისტორიაში განსაკუთრებული წვლილითა და განსაკუთრებული როლით გამოირჩევა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ჩვენი მუზეუმის ფონდებში დაცული 1926-27 წლის რეპრესიების ყოფილი. საინტერესოა,
საინტერესო და საყურადღებო ის არის, რომ ამათგან უმრავლესობა სწორედ ბათუმშია ნამყოფი და გარდა იმისა, რომ ეს არის ამ სურათებზე წარმოდგენილი, ამათი მასალების კი ინახება აჭარის სახელმწიფო მუზეუმის ხელნაწერთა და ფონდში. ასევე აღსანიშნავია ქაქუცა ჩოლოყაშვილი და ის დიდი იმედი, როდესაც 1924 წლის ანტისაბჭოთა ანტისშეთქმულები სწორედ ბათუმზე ამყარებდნენ. ბათუმი უნდა ყოფილიყო ის ადგილი, სადაც დიდი ბრძოლები უნდა გამართულიყო და აქედან უნდა წასულიყვნენ უცხოეთში. განსაკუთრებით ასევე აღსანიშნავია სწორედ ის ადგილი, პატივცემულო საზოგადოება, ეს არის ის სახლი ბათუმში, სადაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა ბათუმში ყოფნის პერიოდში იმყოფებოდა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე და აქედან ისინი წავიდა უცხოეთში. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, აჭარის სახელმწიფო მუზეუმში ეს გამოფენა ეძღვნება სწორედ ოკუპაციის 100 წელს, წარმოაჩენს იმ უმძიმეს დღეებს და საუბრობს იმ ძალიან ძიმე სიტუაციაზე, რომელიც იმ პერიოდში შეიქმნა სულია საქართველოში და მის ერთ-ერთ ყველაზე უფრო გამორჩეულ ქალაქ ბათუმში და ასევე კუთხე აჭარაში. ასე რომ, 1925 წლის 25 თებერვალი 100 წელი შესრულდა ამ ძიმე დღისგან. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სამწლიანმა პერიოდმა დაამტკიცა, რომ ქართველი ერი დემოკრატიულად მოაზროვნე განვითარებული ხალხია და რომ არა 25 თებერვალი, საქართველო იქნებოდა ერთ-ერთი მოწინავე, ერთ-ერთი პროგრესული, ერთ-ერთი განვითარებული და ცივილიზებული სამყაროში საკუთარი სიტყვის მთქმელი ქვეყანა. ქართველი ერი ისტორიულად სწორედ აქეთკენ მოდიოდა, მაგრამ ამ დღემ ეს ყველაფერი შეაფერხა. სწორედ ამას ეძღვნება ეს ჩვენი დღევანდელი გამოფენა 25 თებერვალს, ბათუმში მიმდინარე მოვლენებს, სრულია საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და საინტერესო და საყურადღებო წარმოაჩენს ეს ფოტოსურათები და ტექსტები, რომელიც ამ სურათებთან ახლავს იმ დროს განვითარებულ მოვლენებს.